დღის არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანავასთან ერთად გემშვიდობისა რადიო იმედის დღის არხის ფორმატში განვაგრძოთ მუშაობას 14 საათი 21 წუთი გახლავთ და რადიო იმედის დღის არხის ფორმატში ჩვენ სტუდიაში ბატონ რომან კაკულიას მას ვიზლოთ რომელიც საზოგადოებრივი ორგანიზაცია პოლიტიკური არჩევანის დამფუძნებელია გამარჯობა გამამი მადლობა სტუმრობისთვის ჩვენ სტუმართან ერთად ვეცდებით პრინციპში ალბათ ქართულ მედიაში ამ კუთხით ნაკლებად განხილულ დანახული ჭრილი გავაჟღეროთ და აი ამ წერტილიდან დავინახოთ პროცესები ვეცდებით ვისაუბროთ სახელმწიფოების დეკლარირებულ პოზიციასა და რეალურ მოტივაციებზე იმიტომ რომ თანამედროვე გლობალურ პოლიტიკაში და არ მხოლოდ თანამედროვეში თამაშის ეს წესი უბრალოდ ბოლო პერიოდისგან სულ უფრო სტანდარტად იქცა თქმა ერთისა და ქმედება მეორისა და ამ მხრივ კიდევ უფრო ნათელი რომ იყოს ალბათ რადიო მსმენელისთვის რას გულისხმობ მაგალითად ამის არაერთი მაგალითია თქვა ჩინეთს ადანაშაულებენ იმაში რომ ის ფინანსურ ხარდაჭერას ახორციელებს რუსეთისას რუსეთის ფინანსური ინსტიტუტებისას და ამ დროს რუსეთი დეკლარირებულად ამბობს რომ მოუწოდებს ორივე მხარეს მშვიდობისკენ და საერთოდ არ ერევა ამ პროცესებში დაახლოებით იგივე ხდება მაგალითად შეგვიძლია თქვა თურქეთთან მიმართებაში რომელიც კონფლიქტ ის დასრულების მომხრია თურქეთს თავის აი ამ ტერიტორიას თავაზობს მოლაპარაკების მაგიდა და ამ დროს დასაწყისში ბაირახტარებს როგორ მუშაობდნენ თურქული ბაირახტარები უკრაინაში ვიცით და პარალელურად პუტინთან მეგობრობასაც თქვათ ხაზგასმოდა და დემონსტრატიულად უჩვენებდა ხოლმე მთელ სამყაროს და მაგალითად იგივე ამერიკის შეერთებული შტატებსაც ადანაშაულებენ როდესაც იგი ცალსახაც და ყველაზე მეტი მე მგონი დონორი ორგანიზაცია ის არის უკრაინის მხარდაჭერი უკრაინის ტერიტორიული მშვენიერობის თვალსაზრისით მაგრამ ამავე დროს ამერიკას ადანაშაულებენ რომ განცხადება ერთია მაგრამ რეალურად წვეთოვანივით დროში გაწელილია ეს დახმარება სამხედრო თუ ფინანსური და ამ ყველაფერს თქვათ ამყარებს ისიც რომ მაგერ დღეს უკრაინაში ჩავიდა მე მგონი მისი ერთ-ერთი პირველი ოფიციალური ვიზიტი იყო დიდი ბრიტანეთიდან ჩავიდა ბატონი დევიდ კემერონი რომელიც შეხვდა უკრაინის პრეზიდენტს და საგულისმო ის ფაქტიც რომ ბატონმა ზელენსკიმ ახსენა შემდეგი რამ სახიფათოდ მცირდება ჭურვების მარაგი ზამთრის სეზონის ფონზე როდესაც რუსეთი სულ უფრო აქტიურად მარაგდება დასავლური პრესა არაერთი აღნიშნავს რომ ყველასგან შელანძღული და თითქოს დასრულებული საბჭოური ეპოქის ქარხნები ახლა კვლავ მუშაობენ და იმ ჭურვებსაც კი ამზადებენ ისევ ჩვეულებრივად და რუსეთის დამარცხებაც მიუხედავად მოლოდინისა არც ისე მარტივია. მოკლედ აი ესეთი რთული მოცემულობაა და საინტერესოა თქვენი ანალიზი, თქვენი შეფასება. ერთი გასაგებია რომ გეოპოლიტიკასა და ზოგადად ტაქტიკურ ურთიერთობებში ასეთი ქმედება ერთის თქმა მეორეს გაკეთება შეიძლება რაღაცა ნორმაში ჯდებოდეს, მაგრამ აი ასეთი ტრენდულობა თანამედროვე რეალობაში რამდენად შეიძლება სახიფათო იყოს. ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის, იმიტომ რომ ეს არის ის შეკითხვა, რომელიც ძალიან მასშტაბურია, იმ ძალიან ბევრ ამას მოიცავს და თუ ჩვენ ამაში არ ჩავალთ ბოლომდე, ისე გაგვიჭირდება კიდევაც საერთოდ გაგება და შეფასება ამ მოვლენების. ჩვენ ხომ ეს ყველაფერი იმიტომ მინდა რომ ჩვენი ადგილი ვიპოვოთ ამ ყველაფერში და ჩვენ ადგილს როგორ ვიპოვით თუ ზუსტი დიაგნოზი არ დავწვით იმასთან დაკავშირებით თუ რა არის ეს და როგორ მუშაობს ეს მანქანა ამას დიდი ისტორია აქვს აი ამ დისტანცირებას დეკლარირებული ღირებებსა და დეფაქტო ქმედებებს შორის შეიძლება ახლა ეს ერთ-ერთი თანხმდრილი არასოდეს არ იყო მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ბოლო საუკუნემდე როდესაც ომის გამოცხადების მიზეზი ოფიციალურად დაფიქსირდებოდა ხოლმე და შემდეგ ქვეყნები ერთმანეთთან ომს იწყებდნენ ასე პაუზებს მაგებში და როდესაც ძირითადად ახლა ეს თემა ბევრი რამ ბევრი მხრივ მიმუშავე ამ თემაზე ხედავ თქვენ მეკითხებით. გაეროს შექმნის ერთ-ერთი მიზეზი, როდესაც ეს ძალიან დიდი ომი დამთავრდა მეორე მსოფლიო ომი და როდესაც ჩაითვალა რომ უკვე ადამიანი აი ამ ხელობედურების შემდეგ ის შეიძლება იყოს მივიდა იმ დონემდე რომ მას შეუძლია უკვე მისი ეთიკა იმ დონემდე გაიზარდა რომ
შეუძლია ომის გარეშეც მოაგვაროს პრობლემები. Civiluri მოქმედებები დამდგარიყო და პრინციპში ამის პირველი მცდელობა წარმომატებელი იყო ერთა ლიგის სახით. Ხო, ну, აი, თავარი იდეა აქ იყო ის, რომ ადამიანს აქვს უნდა ომის გარეშეც მოაგვაროს პრობლემები და იდეაში ამას 70 წელი დაჭირდა ფაქტიურად ჩვენ, ამიტომ აღარ არის ომების გამოცხადება და ყველაფერ სპეცოპერაციები, ამიტომ ქვიოდა რომ სვათაშორის ეს თემა მართლაც ამ ომების მას უკავშირდება, რომ სვათაშორის ბოდიც კი გიხვდით და რომ არ შევაწუხო ძალიან ეს ჩვენი ჩემი ხოლებით ჩვენი სმენელი ტემპერატურაზე მაქ ეგ არ ერგება ცოტა და დაუძლებთ. კი ბატონო, საერთოდ გამოვხვდათ. საერთოდ გამოვხვდათ ტემპერატურას. სიცხეზე მოკეთეთი ამავე და შეგვიძლია პირიქით გადავიყვანოთ გაგრილებაზე გადავიდეთ. კი ბატონო, პირდაპირ 18 გრადუს. ну, асети асети ციებცხელებით ვარ ჩვენ თანამედროვე გეოპოლიტიკაში. ამიტომ ჩვენ ახლა აი ძალიან სერიოზულ შეკითხვაზე იბედია მალე მომეცემა მაგის ტექნიკური საშუალება და ესე იგი თავარი პრობლემა არის სწორედ ის რომ აი გაეროს თავარი გადაწყვეტილება გაეროს უნდა მივაკუთვნოთ ჩვენ ეგ ამბავი, იმიტომ რომ დღესაც ახლა უკრაინაში ომი რატო არ არის გამოცხადებული, ხო? იგივე რუსეთის მხრიდან. ხო, რუსეთის მხრიდან. ის ქვეყნები, რომლებიც ერთმანეთს ებრძვიან ფაქტიურად, ომს არ აცხადებენ, სპეცოპერაციები ქვია ამას, იმიტომ რომ ეს არის გაგრძელება იმ გლობალურად აღიარებული მიდგომის, რომ ომების გარეშე ადამიანებს სახელმწიფოებს შეუძლიათ ერთმანეთთან პრობლემების მოგვარება. ეხლა აქ რა არის ყველაზე ისეთი ნიშანდობლივი და მთავარი, რომ ама никамде მიიყვანა საქმე, რომ აი ჩინეთის მთავარ დოქტრინას თუ დაუკვირდებით ახლა ჩვენ არა, ჩინეთის შემოთავაზება რა არის და რატომ აქ მას ასეთი მხარდაჭერა თითქმის ნახევარი მსოფლიოსაგან მთელი გლობალურ სამხედრად რასაც უწოდებთ ჩვენ და დაუშვათ მთელი ის ნახევარი სამყარო პრინციპში რომელიც იზიარებს მის ანტიამერიკულ განწყობებს, ისინი ძირითადად ემხრობიან ჩინეთის მიერ დეკლარირებულ შემდეგ იდეას. ჩინეთი ამბობს, რომ ეს წესრიგი, რომელიც დღეს არის, ეს არის თამაშის წესების განსაზღვრა, რომელსაც თქვენ კი უწოდებთ საერთაშორისო სამართალს, მაგრამ სინამდვილეში ეს საერთაშორისო სამართალი კი არ არის, ეს არის თამაშის წესები განსაზღვრული თქვენ რამოდენიმე მოთამაშის მიერ. ის პირდაპირ ადებს ხელს ამერიკის შეერთებულ შტატებს ამბობს, რომ ეს არის თქვენს მიერ განსაზღვრული თამაშის წესები, რომელიც სამართლიანი არ არის, იმიტომ რომ თუ ჩვენ გაეროში შევთანხმდით საერთაშორისო სამართალზე, მაშინ ჩვენ იქ ვაქვს ჩამონათვალი იმ იარაღისა, რომლითაც თუ ომიც ერთ-ერთი ურთიერთობის ფორმა, ხო, როდესაც ამოიწურება დიპლომატიური მექანიზმები, მერე გადადიხარ ომზე. ამიტომ არსებობს ტერმინი კონვენციური იარაღი და მერე დაუშვათ კონვენციური ომიც, რომელიც აწესრიგებს იმას, რითი უნდა იომო მის შემთხვევაში, ნუ მერე ატომური იარაღის გამოგონების შემდეგ ამას ესე თავკე ხელშეკრულებით რეგულირდებოდა, მაგრამ შეიძლება ამბობს, რომ მაგრამ არის ერთი იარაღი, რომელიც არცად არ წერია და თქვენ ამ იარაღს ხმარობთ, ეს იარაღი არის ფერადი რევოლუცია და აი ეს ფერადი რევოლუცია, რომელსაც თქვენ იარაღად ხმარობთ და არცად არ აქვს დაფიქსირებული, არ ღვევს მთლიანად ამ საერთაშორისო სამართლის მნიშვნელობას, იმიტომ რომ ეს იარაღი მაგიდაზე არ დევს, თქვენ ამ იარაღს ხმარობთ, ყიდულობთ ელიტას, სახელმწიფოს ანიჭებთ თითქოს ქმნით იმის, რომ ის არის სუვერენული სახელმწიფო, ამ დროს თუ საერთაშორისო სამართალი მუშაობს, მაშინ ჩვენ უნდა ყავდეს საერთაშორისო სამართალში, უნდა მონაწილეობდეს სუვერენული ქვეყნები. როდესაც ჩვენ მისი ელიტა ყავს ناقიდი და ის თავისთავად თითქოს წარმოადგენს, მაგრამ ამ დროს შენ ხარ იქ მისი სახის წარმოადგენელი, ამან თამაშის წესები მოშალა. ესე იგი, ამან მიგვიყვანა სწორედ იქამდე, რომ დეკლარირებული ღირებულებებსა და დე ფაქტო მოტივაციებს შორის ნელ-ნელა იზრდებოდა ეს განსხვავება და ამაში ჩინეთი აღმოჩნდა მართალი და ამიტომ მთელი ის გლობალური სამხრეთი, ანუ როდესაც დასავლეთში რა მოხდა, ხა დასავლეთმა ნელ-ნელა დაიწყო პერიფერიებზე გატანა იმ ღირებულებების, რომელიც თვითონ შიგნით მასთან არ მუშაობდა და როდესაც მოხდა ესეთი რამ, რომ ჩაითვალა, რომ დელეგირებული არის ხალხისათვის ძალაუფლება და აღმოჩნდა რაღაც მომენტში, რომ ხალხი
și am trăit și am zăt haricos, ai am asupra de gheblo bista, bista de arabisa, tu isro, plină de gaia, procesi. Da, adga, mati, musa trebuie bit manipulire bis, auțile blobat. Da, am și am trăit am ucat, bista, va te drista, zic și da, arena, isakit hirom, șen, ginda, tu arginda. Ge trebuie gansovebul, bașen spre declarebul. Irebule pe psa, dar motivație pșoris, rascin gamudrave. Se rascine, ti smagali timitom, oboipane, racari, mislim, tavari concepția, ma, amitom, șekuna, este documentul omosat, cucoda, ertiani, asobriobis, asagetil drău, asobriobis, getil drău, balbat, zusti targmani, hașeba, șinar si egari. Asobrioba, ertiani, bedisk, asobrioba, prosto, da se. Și eu am avut Romul și zis, zustat magas ambopstrom, mumovali, es probleme, bi armoguarde, bi manam de sanam, a est canshoi buloba, declarire bulda, realul politica și orisar și ei, zile, dar s-o desat, magida sa, da, s-a dembian, i s-a hamzi pe Romulovic, n-am dulat sa cutar taf star modgene. Tu ce mi val sa cam de la ce în șeocunita halt esric, s-a hamzi pe Romulovic, ce în taf star modgene, ta arashva, Labaragos, ce ni s-a hita. Es pata, amitom, ce tu s-a hlat, cine ti titon ramdena daris? Es idiaris, sorry. Gasa ke biaro, ha, sanam, da savlet concurenția scout, e frial, da cine ti da savlet is idia liberalul democratis, idi idia, ha, sama se celia is, mușa obsta masara, e tchel conies. Da, pe rispire, pe bimagram, gada ula hausta, es britanetis mier mogonili, sazvau, Rusetis da cine zic într-o mată are acolo idee, romelița se adulă care îi doade cineva. Ai este la suverenitatea realului și pe sebi zidia, romelița ore des declari rebuli, dau și ad motivație, bise da de facto, cum e de pe bise distanția unda și am ciros. Es idea storia. Ca cine trag ce a pic rebuli sau mă lu dar așa unde se diga mă uite, nu se gândi ore tema, mă gândeam, diagnoz, stora, ți-o-ms. Nahavarim soplu, imi to mucer, spasu, am nahavarim soplu, e idea, mi s-a rebat de ce n-am dat, mi s-a ținut da gaiev, se spera de revoluție, bis camuc enebit, vitom suverenul lui Saham Cipoebis, martva doba, ușul od Americii și Ertebul State, bis mier, un velic profesional li amași, dar spada și o spada de șenir buli, ultima și tu vin miare. Am tot să zic, Didi Britanie, te mitor, arabi sarac, Britanie, te zgarde, imhela gamot stileba, ai mas bisi coloniuri, Saham Cipoebis, martvis, Gamosile bine, gamosile, robot din Britanie. Din Britanie se ucat este de ara minari, e teri gamosile bahom, mispet sam se hurepșia, și în ahulim telim soplios, spada sa metode bit martui, smatsu, sua metode condat, spada sa orisam, colonie bit martui, ti sini armidi din arțul lider, imad mohau da teli tebi, zidel meri abrunem de nucanda, udahuțile si metode bit condat magata. Britanie este ziberia, volno da ce ați dat rulda, de didiam bavi, care are halhe, are tot halhe, romelit, tot da iba, da Britanie este ziberia, și de gheri tot halhe, are, nu este didihnis, gasul e halhe, are, da, e la cameron, e roaxen, e la halhe, brundeba. Britanie este politica și am mai scris halhe sau obristema. Mi tom rom, este halhe, am sat, am dat pe rispire bistros, mașini terorism, e opro, este tema, oda. Pe Belgier cam se ne bie, ho, vezi, fata șoris, Tony Blair este situabil, odesat, am misi cam ocenat, este ti tema, e ha, eshal hiro blundeba, i sam bub daro, da sa ulece obune, da otkuen, zage buli ga, to musulmanul sam ga rosta nomi, maș terorism, i guli smo, da zi ta dimitor, da ukurdi, to otkuen, ristvis hardaz mzat, kuen i girebule bebis, da sa cavat, da. I sini ristvis ari jan mzat, tavi anti girebule bebis, da sa cavat. Ravno što je loba, kaj hamul girebule bata šoris, romeli, ali da ušad, mi sa gebi da mi ugebi, isto, ara češmardi, ist tavi sa girebule bebis, raze mi diso da, ჩვენ რაზე ვართ სამსრული ჩვენ ღირებულებს ამიტომ ეს დროის ამბავია უბრალოდ მისი სიტუაცია ეს 25 წელი ნახა ეს დროის შედეგიანობა ის ხო და ეს დროის შედეგიანობა მოდი იმიტომ რომ ეხა საბოლოო ჯამში ნახეთ რა მოხდა რატომ გახდა საჭირო სპეცოპერაციები და ეს დეკლარირებული ღირებულებები იმიტომ რატომ ვერ ხდება დაუშვათ აღიარება და
აი ამ დიდი ისტორიების დავიწყება რომ მოხდა და რაღაც ახალი რეალობა რომ შეიქმნა ახლა ისრაელისა და აი ეს ჰამასის ომი ჩვენ გვაბრუნებს იმ ისტორიაში როდესაც ჩვენ იძულებული ვართ უკვე 1000 წლეულის მასშტაბით გავიხედოთ უკან როდესაც ამას ადრე არ ვაკეთებთ აი 90 წლების შემდეგ ჩვენ გვეგონა რომ დავუშვათ ეს სოფლიო ასეთი იქნება სულ და არავითარი ანალიზი და ეს მოცემულობა იქნება მაგრამ ახლა როდესაც ატარის დიდი ისტორიები იქნა აბსოლუტურად დავიწყებული და ჩვენ ახლა როცა ვლაპარაკობთ ისრაელზე ისრაელის სახელმწიფო შექმნას რა მოტივაცია ჰქონდა ეს არისო იურიდიული მოტივაცია ეს იყო რელიგიურ კულტურული მოტივაცია შეიქმნა ისრაელის სახელმწიფო ხო თორა და ეს მათი დაუშვათ რელიგიური მოტივაცია არისო რა ის მითხედვითაც მათ პრეტენზია ჰქონდათ ამ ადგილზე და იგივე რელიგიური მოტივაცია რა აქვს განა მეორე მხარეს რომელსაც თავიანთი ლოგიკა აქვს ამ ადგილისადმი მათი ერთო ანუ ამ ომმა გავაჩვენა რომ მხოლოდ იურიდიული და ასეთი კანონიერი გადაწყვეტილებების ეპოქა დასრულდა უკვე შენ იძულებული ხდები უკვე 1000 წლეულს გახედო ანუ ზედაპირულობით ვერ გახვალ ფოს ვეღარ ზედაპირულობით ვერ გახვალ ფოს და თუ ამ გზას დაადგები შენ და ეს რელიგიური ისტორიული კონტექსტების გათვალისწინება უნდა დაიწყო მაშინ თენ თელი რიგი პროცესები შეცვლა გიწევს უკვე სხვაგანაც აქ ხო ვერ შექმნა ისეთ პრეცედენტს რომელსაც მე სხვაგან ვერ გამოიყენებ და ეხლა ჩვენ უკვე თითქმის ამ ევროპული ინტეგრაციის პროცესშიც ძალიან კარგია რომ უკვე გამოჩნდა აქა-იქ ისეთი საუბრები ჩვენთან თორე ხა ევროპაში რამდენი ხანია მიმდინარეობს ეგ ამბავი რომ ეს პროცესი ბოლო 4-5 წლიანი განმანათლებლობიდან წამოსული პროცესები თუ არ დაინახე მთლიანობაში ეს ევროინტეგრაციაში ჩვენი ადგილი სად არის ისე როგორ გაიგებ ამას თავისუფლების იდეამ რა ტრანსფორმაციები გაიარა ბოლო 4-5 წლის განმავლობაში ჩვენ ხო ისე ვერ გვებულობთ ამას ხა რატო არის დამოკიდებულება დაუშვათ რელიგიის მიმართ კი ბატონო დაუშვათ რატო არის ესეთი დამოკიდებულება ევროკავშირში და დაუშვათ ის რომ სეკულარიზმის სახელით რო აგრესიული ათეიზმი განვითარდა ფაქტიურად ეგ შედგა ევროპაში ეგ პროცესი და შე რო იძახი რო ვიცი რა მე 90% ხარს უჭერ პატრიარქს და ამ დროს 90% მივდივარ ევროპისაკენ ეგ უბრალოდ იმას ნიშნავს რომ შენ პროცესი კარგად არ აგაკ დანახული ხა მე არაფერს არ ვუტრირებ უბრალოდ იმას ვამბობ რომ ევროპა ამას წინათ ერთ-ერთმა ერთადერთი პარლამენტარისგან ჩამესმა სხვადასხვაის კონგრესის წარმომადგენელი ახსენა სიტყვა ნეგატიური თავისუფლება ისე ბესია მომრა ეს იმიტომ რომ ეს თავისუფლებაზე თუ ვინმეს პოლიტიკა აინტერესებს აუცილებლად უნდა იცნობდეს ისაია ბერლინის ნაშრომს სადაც არის საუბარი ნეგატიურ და პოზიტიურ თავისუფლებაზე რომელიც როგორც სადა დედამიწა ისე განსხვავდება ერთმანეთისაგან ნეგატიური თავისუფლება ეს არის თავისუფლების იზგაგება რომელიც არის დომინანტი ევროპაში და ქართული საზოგადოება თავის მენტალიტეტით არის ზუსტად პოზიტიური თავისუფლების კონცეფციის მატარებელი საზოგადოება და ეს იმდენად სადა დედამიწა ამ ორი სხვადასხვა კონცეფციის ადამიანები როგორ შეიძლება ახლა იძახოთ რომ ჩვენ ახლა ზუსტად იქავართ სადაც ეგენი არიან ანუ ეგ იმას ნიშნავს რომ ანერთი არ გესმის ბოლომდე და ამიტომ ჩვენ რადიოსმენელს უთხრათ ახლა თუ ახლა ისაია ბერლინს კითხვით თავს არ მოიკლავენ უბრალოდ ვიკიპედიაში მაინც ნახეთ ეს ორი ტერმინი რასაც ქვია ნეგატიური თავისუფლება და პოზიტიური თავისუფლება და მე ამ ორი შედარების შემდეგ ცოტა საინტერესოები გახდებით როგორც მსმენელები ბატონო მან დაუბრუნდები პირველად თემას ჩვენ გვრჩება მე მგონი 5 წუთი მხოლოდ და ამიტომ კიდე არაერთი კითხვა მქონდა მაგრამ ერთი კითხვით შემოვიფარგლებ თემა მითხარით ახლა თქვენ და ამიტომ ამის შეჯამება სწორედ ეგ არის შეჯამების კენაც წავალთ უბრალოდ შემდეგი რამე მინდა აღნიშნო რასაც თქვენ ამბობთ ჩინეთის მაგალითი მოიყვანეთ პრინციპში რუსეთის პირველი პირიც სწორედ ამ ლოგიკიდან ედავებოდა დასავლეთს კი და თუმცა ერთიდან იყო ფრთიანი ანგელოზე მაგრამ და პარაზიტირებდა ამ თემაზე მაგრამ მიზეზი ხო შენ მიეც ფაქტობრივად ამას იყენებდა ახლა დაუბრუნდეთ პუტინამდე და დღევანდელ ჩინეთამდე მდგომარეობას როდესაც ცივიომის პერიოდში ორი პოლისი იყო სოციალისტური საბჭოთა და დემოკრატიული დასავლეთი ხო ამერიკის თამადობით და თამაშის ეს წესები, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, მაშინ კიდე უფრო მკვეთრი გახდა. და თქვათ რომელიც თქვენს მიერ ნახსენები თქვათ რევოლუციების სისტემით სასურველი ელიტების მოყვანა ხელისუფლებაში მე და სულ დაქვემდებარებაში დატოვება ესეც საბჭოეთის და იმ ეპოქის ხო ანუ მიუხედავად იმისა რომ საბჭოთა კავშირი
დაიშალა და ამერიკა აბსოლუტურად დამოუკიდებელი დარჩა, ზე სახელმწიფო სტატუსი და გეოპოლიტიკური პოლარობა მასზე სწორდებოდა და ახლა სწორედ აი ამ მასზე რო არ იყოს ხოლმე აქედან გამომდინარეობს ეს ყველაფერი, რომ სხვა მოთამაშეები რუსეთი რასაც ცდილობდა ფაქტობრივად გააკეთა, თვითონ რასაც ცდილობდა ჩინეთს გაუკეთა და ეს შედეგიც იყო გუშინდელი შეხვედრა სიძინპინისა და ბაიდენის, მაჩვენებელია რომ დღეს ჩინეთი და ამერიკის შეერთებული შტატები წყვიტავენ. კითხვა მიმყავს საით, რომ ეს ქცევაც ასე სახელმწიფოებით მანიპულირებაც ახალი არ არის, მაგრამ არც ის არის ახალი, რომ პატარა სახელმწიფოები, როგორიც არ უნდა ეპოქა ყოფილიყო, დიდი სახელმწიფოების გავლენების ქვეშ იყვნენ და ვარირებაში, ვინც უფრო მაგარი იყო, ის სახელმწიფო ახერხებდა დარჩენას და შემორჩენას ქართული სახელმწიფოს მსგავსად, ხო? და კიდე ერთი თემა, როდესაც იმ პრობლემაზე იყო საუბარი, რომელიც საკუთარი შესაძლებლობების ვერ გამოხატვას და შეზღუდვას გულისხმობდა საერთაშორისო შეთანხმებებით, როგორიც არის გაერთიანებული ერების ორგანიზაციის სტატუსი მაგალითად, და ამას იყენებდნენ, რაშიც ბრალდებენ ხოლმე დასავლეთს, რომ თქვენ ამ კანონებს თქვენთვის ირგებთ და ისე აკეთებთ ყველაფერს, ამან ხუმარ შეუწყო ასევე ასიმეტრიული ძალის კიდევ უფრო განვითარებას ხელი. კი, რა თქმა უნდა, გაეროს კრიტიკაში, ბოლო პერიოდის კრიტიკაში ეგ დომინირებს ძირითადად. Zustat ekdom, asta tkven ambobt. Gairos kritikashi zustat ekdominebs is tamashis tsesebi da tamashis saertashoriso samartlis is normebi romelis dadginda mashi arari gatvalistsinebuli soled es patara suverenuli sakhmtsipos datvis mekhanizmi da masze manipulirebis mekhanizmit gadazgveuli arari. Chinetis kontseptsia kha ratsa unda ipikro chinetze ჩვენის თანაქვეყნისთვის იმიტომაა სწორედ საინტერესო, რომ ის პატარა ქვეყნის როლს გამოკვეთილად თამაშობს და ის ეგრევე დემოკრატიული იქნებით, არადემოკრატიული შიგნით ან შენ თვითონ გადაწყვეტ. თუმცა ეს არ ჩნდება მისი დომინირების პერიოდში, რამდენად იქნება ასეთი კეთილდღეობა და პატარა ქვეყნების. ჩვენ ახლა ამ პერიოდში შეგვიძლია ეს გამოვიყენოთ. ვისარგებლოთ ამით. აი ეს ჩვენი კორიდორის თემა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მასთან ურთიერთობით ჩვენ შეგვიძლია ეს ძალიან კარგად გამოვიყენოთ. თუ ჩვენunat მოიქცევთ. ხო, ანუ ამ მოცემულობაში, როდესაც ჩვენ საუბრობთ და ჩვენი თემა იყო ერთი სახელმწიფოების მხრიდან დეკლარირებული მიდგომა და მეორე რეალური მათი ქმედება მოტივაცია, ჩვენც ამ ჭრილში უნდა ვიმოქმედოთ ალბათ, ხო? და გამოვიყენოთ შესაძლებლობები. თუ ჩვენ ვიპოვით ისეთ ფუნქციას, როდესაც ჩვენთან გადაიკვეთება ორი დიდი სახელმწიფოს ფუნქცია და ორზე მეტი მით უმეტეს უკეთესი. ორზე მეტი მით უკეთესი, ეს ჩვენზე კი არა დამოკიდებული, უბრალოდ ისინი უნდა შეთანხმდნენ, რომ ამ ტერიტორიაზე შეიძლება მათ მიერ მიენიჭოს ეს ფუნქცია. ეს არის გამოსავალი. Tu ეს მოხდება, ჩათვალეთ რომ ჩვენ გავივლით ამ. Და ეს სატრანზიტო ფუნქცია პირიქით უსაფრთხოების ზომების ამაღლებაში დაგეხმარება და ეკონომიკური შეიძლება მეორე ხარისხოვანიც იყოს მიუხედავად საჭიროება შემდეგ ამ ტერიტორიას. გეთანხმებით და ინტერესების დამთხოვა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ჩვენი საუბარი ბატონ რომან კაკულიასთან, საზოგადოებრივი ორგანიზაცია პოლიტიკური არჩევანის დამფუძნებელთან, აიწერება რადიო ნედის Facebook გვერდზე. მადლობა იმისთვის, რომ უსმენთ ერთმანეთს დროებით, დაგემშვიდობით. ახლა სპორტის სიახლეების დროა რადიო ნედის ეთერში.